რა თქმა უნდა, შეგვიძლია მიკროფონი მივაწოდოთ. მოკლედ თვითონ არიან ხოლმე ეს ადამიანები, სულ მაგას ვამბობ, ჟურნალისტები, მოგესალმებით სულ ყველას სიდნეიდან. მოგესალმებით და მადლობა მხარდაჭერისათვის. მადლობა მხარდაჭერისათვის და რა თქმა უნდა, სათქმელი. ერთ დავამატებ, ჟურნალისტებს მინდა კიდე გადაგიხადოთ დიდი მადლობა და გამოვხატოთ ჩემი აღფრთოვანება. მადლობა. ძალიან ისეთ საქმეს აკეთებთ რა, საერო საქმეს აკეთებთ. მადლობა, ეს სიტყვები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მადლობა ძალიან აი დიდი. ესე ყველაფერს ესე აშუქებთ და აი ამ ყველა ფაქტს რო ასახავთ და ვერავინ საბოლოო ჯამში ვერავინ ვერ დაემალება კანონს. კი ბატონო, მართალი და ყველა აგებს პასუხს. ნამდვილად ეგრე არის, ეს ყველაფერი ასახულია და არის ფაქტები ამისი, ხო? თქვენ რა გაქვთ სათქმელი ქართული ხალხის მიმართ, ჩვენი თანამებრძოლების, მოდი ესე ვიტყვი და ამ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების, ზოგადად ამ სიტუაციის შესახებ? ჩემ თანამემამულეებს მინდა დიდი სიყვარულით და იცით რომ ავსტრალია ძალიან შორს არის, მაგრამ ჩვენ გულებში ხართ, ყოველ დღე თქვენზე ვფიქრობთ, თქვენი დარდი გვაქვს და ძალიან მადლიერები ვართ, იმიტომ რომ ძალიან მშვენივრად და კარგად გვაქვს გააზრებული და გვესმის, რომ თქვენ იბრძვით ჩვენი ევროპული მომავლისთვის. ყველა ემიგრანტის ოცნება არის სამშობლოში, საქართველოში დაბრუნება. და ჩვენც გვინდა, რომ დრო რომ ისეთი ჟამი დადგეს, რომ ჩამოვიდეთ და მშვიდობიან საქართველოში ვიცხოვროთ ყველამ ერთად. კი ბატონო, თქვენ გენაცვალებთ. ძალიან დიდი მადლობა. საოცრად კარგი ხალხი ხარ და მადლობა ძალიან დიდი ასეთი ჩვენ აი ამ უზურპატორ მთავრობას მინდა უთხრა, რომ ხართ ლაშრები. მე ეგეთი ქართველი ვაჟკაცის დედა ვატირე უკაცრავად ესე გინებისთვის, მაგრამ 10 კაცი რო ერთ კაცს უტყავს, მე არ ვიცი ეს ხალხი სად გაიზარდა და რომელ ლექში წაიკითხეს ან რომელ მოთხრობაში წაიკითხეს, რომ დაღვარნილ ადამიანს თავში ურტყავ და ზურგზე ახტები. ეგეთი არავაჟკაცი და ეგეთი ლაჩარი და არაკაცი არ მინახავს მე საერთოდ არ ვიცი. სამწუხარო არის, მაგრამ ხო. აბსოლუტურად გეთანხმებით რიტორიკაში, რაღა დაგიმალოთ და უკაცრავად საერთოდ არ იყო სათქმელი. გეთანხმებით სრულიად გეთანხმებით. ჩვენგან მოკითხვა ყველა მანდ მყოფს, ძალიან დიდი მადლობა ამ შემთხვევაში ჩვენგან და რა თქმა უნდა ქართული ხალხისგანაც, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი მხარდაჭერა შორიდანაც კი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ენერგიას გაძლევს. კი, შორს არის რა თქმა უნდა ავსტრალია, მაგრამ ჩათვალეთ, რომ მართლა პირდაპირი მნიშვნელობით მხარში გვიდგახართ. კი. პირდაპირი მნიშვნელობით მხარში გვიდგახართ, იმიტომ რომ ამას გვძნობთ, ამ ენერგიას გვძნობთ თქვენგან. ერთი წუთი თუ კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. ჩვენ აქაური ავსტრალიური მთავრობისგან მოვითხოვთ, რომ არ აღიარონ ეს მოპარული არჩევნები, არ აღიარონ ეს მამაძაღლი მთავრობა პრორუსული და აუცილებლად დააწესონ სანქციები ფინანსური და სავიზო, რომ ამათ რო გონიათ, რომ ითარეშებენ ეს მსოფლიოში, ეგრე არ არის რა. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ მხარდაჭერისთვის და იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ, მათ შორის მანდ არსებულ მთავრობასთან თქვენ დიდი მადლობა და იცოდეთ, რომ თქვენთანა ვართ ყველანაირად. და ერთს კიდე რა, ერთს დავამატებ, რომ ჩვენ ბევრი უკრაინელი დაგვიდგა კი, ეს უნდა მეთქვა ზუსტად, ეხლა დროშებს ხედავ და ვხვდებით ჩვენც, რომ ისინიც უკვე ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. აი, შეგვიძლია მგონი მესგანაც მოვისმინოთ. გამარჯოს საქართველოს. გამარჯობა, გაუმარჯოს უკრაინას და საქართველოს. I'll speak in English. I prefer not to speak.